პირველად ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში გუშინ კოვიდის გართულებით არც ერთი ადამიანი არ გარდაცვლა, რაც ნამდვილად სასიხარულო ამბავია. აქვე არ უნდა დავივიწყოთ ის ადამიანები, სამედიცინო პერსონალი, რომელიც მთელი პანდემიის განმავლობაში მართავს მათ კოვიდ ინფიცირებულების მკურნალობას ამ წუთამდე. თუმცა ვითარება შემსუბუქდა და დღეს გვაქვს ასეთი რეალობა. ივანე ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი, რომელიც 18 თვის განმავლობაში კოვიდ-პაციენტებს მართავდა, ჩვეულ სამუშაო რეჟიმს დაუბრუნდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჰოსპიტალი ამერიდან კოვიდ მიმღები აღარ არის, თუმცა პოსტკოვიდი კვლავ აქტუალურია, ამიტომ ამ კლინიკაში იღებენ პაციენტებს, რომლებსაც კოვიდის შემდგომი გართულებები აწუხებთ. ამ თემაზე უფრო ვრცლად ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ: ალექსი ვაჩაძე, ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის კლინიკური დირექტორი, ის 2009 წლიდან დააგროვა სამედიცინო გამოცდილება საქართველოსა და ისრაელში, სადაც ის 9 წლის განმავლობაში მუშაობდა, და ქეთევან შარანგია, კლინიკური მენეჯერი, პედიატრიული და ამბულატორიული სამსახურის ხელმძღვანელი, სამედიცინო სფეროში მუშაობის 45-წლიანი გამოცდილებით, ჯანდაცვის ორგანიზაციის, მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტი. მივესალმებით ჩვენს სტუმრებს სტუდიაში. მოგძანდით პირველ რიგში ბატონ ალექსის მინდა რომ ვკითხო, აი ამ პანდემიის განმავლობაში დაგძანდით ეგრევე კითხვა შემოგაგებებთ. ამ პანდემიის განმავლობაში თქვენი პერსონალის ხელში გაიარა 7000-მდე კოვიდ პაციენტმა. აი როგორი იყო ეს 18 თვე? მძიმე პაციენტებიც ყავდათ თავისთავად, ყავდათ ორსულებიც. როგორი იყო ეს 18 თვე გითხარით? ძალიან მძიმე, ძალიან შრომატევადი და ძალიან ბევრი ემოციით დატვირთული მოგესალმებით ყველას. და დიდი გამოცდილებითაც ალბათ, ხო? ცხადია, რა თქმა უნდა, სუფთა სამედიცინო თვალსაზრისი ძალიან დიდი გამოცდილება შეიძინა კლინიკ ამ და სტაფმა ზოგადად, ვინც იქ მუშაობს. ძალიან ბევრი რამ გავიარეთ ამ პერიოდში და თუმცა ალბათ დასაწყისში იყო რაღაცა შიშის მომენტიც, ალბათ მაშინ როდესაც რა თქვაგან იყო მსოფლიოში რეალურად ამ დროს, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც ახალი ვირუსი, ახალი პრობლემებით. კი, ყველაზე დიდი ჯგუფია ვირუსების ეს კორონავირუსი, მაგრამ ნუ აი ეს კონკრეტული ვარიანტი იყო რაღაც ახალი და ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. რა ნებისმიერ კლინიკაში იყო ეს დამახასიათებელი გაუგებრობა, რაც ესეთ ახალ დაავადებას ახლავს ხოლმე თან. მაგრამ დროთა განმავლობაში დავაგდით, თანამედროვე მედიცინა ძალიან გლობალურია, იმაზე მეტად ვიდრე პოლიტიკა, თუნდაც ეს გლობალური და ეს ინფორმაციის გაცვლა სხვადასხვა ქვეყნებთან, სხვა სპეციალისტებთან მუდმივ რეჟიმში, ნუ თავისთავად დაბოლოვდა იმით, რომ რაც შევძელით, რაც ოდნაც მოგროვდა მსოფლიოში, ნუ ჩვენ გაგვეზიარებია ჩვენი პაციენტები. ამასობაში ძალიან დიდი გამოცდილება დაგიგროვდათ და რომ გითხრათ, რამდენად ხშირია კოვიდ გადატანილ პაციენტებში თქვათ ჯანმრთელობის გარკვეული პრობლემები? ძალიან ხშირი არის ესეთი პრობლემები, დაახლოებით 40-დან 60%-მდე. ალბათ ქეთის ასევე დავისხები მისცოდნას, იმიტომ რომ ამბულატორიულ ესე ვთქვათ პაციენტებს პირდაპირ ხალბატონი ქეთის ხელში გადიან ისინი და მათთან აქვთ შეხება. ხშირია ეს გართულებები, მენტალური გართულებებიდან დაწყებული, ფსიქოლოგიური გართულებებიდან დაწყებული. აი როგორია ფსიქოლოგიური გართულებები, ხო, საინტერესო. ძალიან ხშირია შიში და გაუგებრობა, მეხსიერების დაქვეითება, უძილობა, თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, ფობიები, ანუ შიშები. მე მინდა უბრალოდ ის თქვა, რომ ადამიანი, რომელიც გადაიტანს კორონავირუსს, ბუნებრივად გამოჯანმრთელდა და მას უკვე ჩვეულებრივ რეჟიმში შეუძლია დაბრუნდეს, მაგრამ ეს ასე არ არის. აღმოჩნდა, რომ არა მარტო ფილტვებზე, რომელიც ასე იყო გაბატონებული, ეს შეხედულება, რომ კორონავირუსი ძირითადად ფილტვებს აზიანებს, ეს აზიანებს თითქმის ყველა სისტემას და ორგანოს. ყველაზე ხშირად უფრო მეტად აზიანებს, რა თქმა უნდა, ნერვულ სისტემას, როგორც ლექსომ თქვა, მაგრამ გულ-სისხლძარღვთა სისტემასაც აზიანებს, კანს აზიანებს, ძალიან ხშირი ალერგიული გამომავლები, რომელიც ძალიან რთულად ექვემდებარება მკურნალობას და ხანგრძლივად საჭიროებს პაციენტის მეთვალყურეობას. კი ბატონო, ანუ ესეთი თემა, რომ სუსტი წერტილი სადაც იპოვა, იქ ურტყამს და ამიტომ ამის ხარჯზე? აი ახლა მაგას გეტყვით, იმიტომ რომ სოფლიოში ეს ჩვენ ახლა შეგვიძლია ვილაპარაკოთ სოფლიოს გამოცდილებით და სოფლიოში ძალიან მეფ ქვეყნებში, ევროპაში, ამერიკაში, ავსტრალიაში ჩატარდა ამ კოვიდის შემდგომი გართულებების, რასაც დღეს უძახიან პოსტკოვიდურ სინდრომს, ამისი კვლევები და აღმოჩნდა, რომ
რა თქმა უნდა, ის პაციენტები, რომლებიც იმყოფებოდნენ მართვის თუნთქვანზე, ანუ ძიმე მდგომარეობაში, ან მაღალი დოზირებით ხდებოდა მათი ოქსიგენოთერაპია, ანუ ჟანგბადის მიწოდება, ამათთან ეს გართულებები უფრო მკაფიოდ არის გამოხატული, მაგრამ აღმოჩნდა, რომ სუბუკ პაციენტებთანაც არის ეს განსაკუთრებით, ეს ფობიები, ანუ შიშები, ეს რჩებათ სუბუკ პაციენტებს. ხავდან ქეთევნა, აი როდესაც ნერვებზე ვსაუბრობ და იგივე უძლობაზე, მაგალითად ხო ძალიან ისე ჩამრჩა, მე ორი თვის წინ გადავიტანე კოვიდი და მას შემდეგ რაღაცა პერიოდი მაქვს, რომ ვერ ვიძინებ, მეძინება ვერ ვიძინებ და არ დამიკავშირებია აბსოლუტურად კოვიდთან, სანამ ახლა თქვენ არ მოგისმინეთ. აი ჩემნაირ პაციენტებს, რომლებმა შეიძლება გვიან დააკავშირეს ეს ორი რამ ერთმანეთთან, რომ ვუთხრათ, აი ამას მკურნალობა ჭირდება თუ გაივლის დროთა განმავლობაში, თუ პირიქით უნდა დროულად მიმართოთ ექიმს, რომ გართულებები არ მოყვეს? ზუსტად მაგი მინდოდა მეთქვა, ამ კვლევები დადგინდა, რომ ეს გართულებები შეიძლება გადატანიდან ერთი თვის შემდეგ გამოვლინდეს, შეიძლება გამოვლინდეს ორი თვის შემდეგ, შეიძლება გამოვლინდეს ექვსი თვის შემდეგ. მაგრამ თუ ეს ჩივილები აქვს ადამიანს, რომელმაც გადაიტანა COVID ინფექცია, ის აუცილებლად უნდა მივიდეს ექიმთან. იმის და მიხედვით, როდის გამომჟღავნდა ეს ისა. სასურველია, ყველაზე უფრო სასურველი, ხა ჩვენთან COVID პაციენტებს რომ წერდით, ჩვენ ქონდა ასეთი ისა ბროშურები ქონდა რა, და იმ ბროშურებს წერდით რა ჩივილების დროს უნდა მიემართათ ექიმისათვის, მაგრამ სავალდებულოდ თხოვდით, რომ მოსულიყვნენ ერთი გადატანიდან ერთი თვის შემდეგ, რომ გაეკეთებიათ ეს შემოწმება. ეს შემოწმებაში კომპიუტერული ტომოგრაფია და მაგნიტორეზონანსული კვლევები. იმის დამიხედვით პაციენტს რა ჩივილები ჰქონდა, რა. ზოგადად რა ანალიზები უნდა ჩაიტაროს ადამიანმა, თუ კი აქვს პოსტკოვიდული? მაგას ვაპარავ, არის ბაზისური პაკეტი ეგრეთ წოდებული, რომელიც მოიცავს რა, სისხლის საერთო ანალიზს, აუცილებლად დედიმერს, რომელიც თქვენ ცითეს უკვე მოსახლეობაში ძალიან ესეთი გავრცელებული ანალიზია, აუცილებლად ჭიროებს სპირომეტრიას, ვისაც აქვს ჩივილები ფილტვების მხრივ, იმიტომ რომ ამ დროს ხდება სასიცოცხლო ტევადობის, ანუ ის ფილტვის მოცულობის შემცირება, ასე რომ ვთქვა, და აქედან გამომდინარე სპირომეტრიის გაკეთება, ნუ იმის დამიხედვით ბაზისურში შედის ამავე დროს ღვიძლის ფუნქციების განსაზღვრა, იმიტომ რომ ამ დროსაც კოვიდის დროს ხდებოდა ხოლმე ძალიან ხშირად ამ ფუნქციური დარღვევა და ასე შემდეგ. არის შემდეგ უკვე სხვა პაკეტები, მაგალითად დიაბეტიკების დაჯგუფებისაც ჰქონდა დიაბეტი, ხო? იმათვის განსაზღვრული სხვა კვლევებია და სხვა ისენია ჩამონათვალი. არის გულსიზახტა დაავადებული პაციენტები, ხო? ნებისმიერი პაციენტს, რომელსაც ჰქონდა ქრონიკული რაღაცა დაავადება, იმას ემართებოდა უფრო ხშირად ეს COVID ინფექცია და ის რა თქმა უნდა უფრო მეტად ხვდებოდნენ. მაგრამ ხვდებოდნენ ჩვენთან ძალიან ახალგაზრდები სპორტსმენები, რომლებსაც არც თამბაქო ჰქონდათ, ანუ თამბაქო წევლები არიდნენ. ხო, ეს უცნაურობა ახასიათებს, კი. არც თამბაქო წევლები არის სპორტსმენები, რომელსაც ცხოვრებაში არ მოუწევი აბსოლუტურად. აი ესეთი ახალგაზრდა ადამიანები 22 წლიდან რეგბისტები გვეწვაძა. ეს გენეტიკური თემა არის, სადღაც ჩაავლალოთ, ხო? არა, იცით რა. ხო, მაგას გენეტიკა. ხო, ხო, ხო. მაგას აქვს, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა, მაგრამ ეს თვითონ ძალიან ასე ვთქვათ, ესეთი ვირუსია რა. აა ბავშვებს აზიანებს. ძალიან ბოლო დროს ძალიან აი ზუსტად ოქრომი არ იყო თან ეგეთი, ხო? ბავშვებთან ნაკლებად იყო და დელტა და ის არისო და ომიკრონმა დააზიანა. და ბავშვებში რა დაზიანებებია ხოლმე და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება მაშინ ესეც გითხარით სანამ სხვა კითხვებზე დაგაყოთ. აი ხო წამოვიდა ძალიან ხშირად პოლისისტემური დაზიანებები, არა მარტო ერთი სისტემის გართულება, არამედ მაგალითად რამით მიუხვდებით ამას, აი მშობელი რამით მიხვდება? მშობელი მიხვდება იმით, რომ ბავშვი იცვლის რას ნიშნავს ქცევას? ბავშვი, რომელიც იყო ხალისიანი, დარბოდა, კარგად ჭამდა და ყველაფერი, უცებ ხდება მოწყენილი, მივარდნილი. კოვიდის შემდეგ, ხო? ხო, კოვიდის გადაკეთება ეს არ არის აუცილებელი, მოხდეს უშუალოდ დაავადების ჩამთავრებისთანავე. ძირითადად ეს იწყება 3-4 კვირის შემდეგ, ანუ ერთი თვის შემდეგ. და ასეთი ბავშვები, ნუ ასეთ არის რამოდენიმე შემთხვევა, რომელიც ლეტალობით დამთავრდა ბავშვებში. საქართველოში. საქართველოში, დიახ, კი ბატონო. კი. ერთი თემაც არის, მაგრამ შემოწმების კომპონენტი რო ამოვწუროთ და მე სხვა რაღაცები გქონდა საკითხავი, არის ის, რომ დაუშვათ არ ქონდა ანალიზებში რაღაცა ცვლილება კოვიდის დროს, მაგრამ შენც მეც ეს ამიოსკო გავიკეთეთ ანალიზები და ნორმალური ანალიზები კოვიდის დროს.
არა, უბრალოდ კოვიდის დასრულებიდან მეორე დღეს გავიკეთე. აა მე პირდაპირ შუა ნაწილში გავიკეთე და დედიმერი რომელსაც მე შინო და არ იყო მოკლედ შეცვლილი. ხო და შემდეგაც დავუშვათ არ გვაქვს რაღაცა განსაკუთრებული ჩივილები და რაღაც. მაინც უწევთ რეკომენდაციას, რომ შეიძლება იყოს რაღაცა დამალული ამ დროს ასე. ნამდვილად და რაც თავაზობს ბოკერიას კლინიკა. ასეთ სიმკვლევებიდან გამომდინარე აღმოჩნდა რომ სუბუქად მიმდინარე ეგრეთ წოდებული უსიმპტომო კოვიდიც იწვევს გართულებას და რომელიც აღმოჩნდება არა უშუალოდ გადატანიდან ერთი თვის და ორი თვის შემდეგ, არამედ უფრო მოგვიანებით პერიოდში. ზუსტად აი ის 6 თვე, იმიტომ ვახსენე რომ 6 თვის შემდეგ შეიძლება ის რაც ახლა არ მაწუხებს მე 6 თვის, მაგრამ არ დაუკავშიროთ თქვენ ეს კოვიდს. მაგრამ ანალიზებში გამოჩნდება? იმის ანალიზებში გამოჩნდება და ამიტომ ეს არის აუცილებლად სპეციალისტებმა უნდა შეაფასოს, ნევროლოგმა უნდა შეაფასოს, კარდიოლოგმა უნდა შეაფასოს. გეგმიური შემოწმება მაინც აუცილებელია, ესე იგი, რას თავაზობს თქვენი კლინიკა ასეთ შემთხვევაში პაციენტებს? ჩვენი კლინიკა რას თავაზობს? Ну, როგორც ლექსომ თქვა, მართლა ძალიან დიდი გამოცდილება დაგვიგროვდა ამ თითქმის ორი წლის განმავლობაში ამ კოვიდ პაციენტების მართვისა და პოსტკოვიდური სინდრომის მართვისა. აქედან გამომდინარე ჩვენ თავაზობთ, მოგახსენებთ, რომ არის ძალიან ბევრი ჩვენ გვაქვს პაკეტები, რომ იმის დამიხედვით პაციენტს რა განსაკუთრებულ ჩივილი აქვს და მას შეუძლია აირჩიოს ან ექიმმა შეურჩიოს, რომელი პაკეტით უნდა ისარგებლოს. ამას თავაზობთ იმას, რომ ნებისმიერ დროს, როცა მას შეუძლია მოსვლა, მობრძანდეს ჩვენთან კლინიკაში, მაგრამ ამავე დროს თავაზობთ, ვისაც სამსახურეობრივი ის არ შაბათმირას მაგალითად უმრავლესობა ჩვენ დასაქმებულ ადამიანებს საღამოს 8 საათამდე შესაძლებლობა არ აქვს. მოქნილი გრაფიკია საჭირო ასე. ამისთვის და გავაკეთეთ ჩვენ ეს მოქნილი გრაფიკი და შაბათმირას თავაზობთ პაციენტებს. ეს მხოლოდ კოვიდ გადატანილ პაციენტებს ეხება? არა. ყველას. ყველას ეხება. განსაკუთრებით კოვიდ გადატანილ პაციენტებს, იმიტომ რომ შევუწყოთ მოსახლეობას, ჩვენ არ ვლაპარაკობთ, რომ თუ კოვიდი არ აქვს გადატანილი, შენ არ შეგიძლია აქციაზე მოხვდე, მოგწადით კი ბატონო, ვისაც თუ ეს იყო ის ხელშეწყობა გვინდა და გაგვეკეთეთ მომუშავე პერსონალმა ადამიანებისათვის, რომ ისინი მოსულიყვნენ და თავის ბატონო ალექსი შემოწმებიათ. თქვენ დაგვექნება ბოლო კითხვა, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ბოკერიას სახელობის ჰოსპიტალს, საუნივერსიტეტო ჰოსპიტალს აქვს კიდევ შეთავაზება ორსული ქალბატონებისთვის, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რას გულისხმობთ? კი, აქამდე ეს გულისხმობდა მას, რომ დღეს შეიცვალა პოლიტიკა, რა თქმა უნდა, როგორც ქალბატონ ქეთითკა, ან 18 თვიანი კოვიდ მუშაობის მერე ბრუნდებით უკვე ჩვენ სტანდარტულ სამედიცინო რუტინას, გახსოვთ, რომ ჩვენთან სამეანო გინეკოლოგი განყოფილია, ძირითადად იყო კორონაზე მუშაობდა, ანუ კორონადადებით პაციენტებზე, ანუ ჩვეულებრივი ეს ვთქვათ პოპულაცია ჩვენთან არ მოდიოდა. დღეს ის ყველაფერი 15 მარტის შემდეგ შეიცვალა და უკვე მოდიან ისეთი გოგონები ჩვენთან სამშობლოებისაც არ აქვს კორონადადებითი სტატუსი და ნუ ესეთი გაბატონებისთვის ჩვენ გვაქვს შეთავაზება, ეს რომ თვითონ ეს ჩვეულებრივი პროცესი სამედიცინო სერვისი არის უფასო და ბავშვებს ერიცხებათ, ახალგაზრდა ბავშვებს ანაბარზე ერიცხებათ 100 ლარი, ესეთი რაღაც სიმოვლესა. ხარ პატრაობინა. აღარ უტოვებს მშობელს არჩევენ საშუალებას ანაბარი უნდა ქონდეს ბავშვს. და გააგრძელოს მაინც იმის შევსება. ნუ კოვიდის მართვიდან დემოგრაფიის ხელშეწყობისკენ წავედი ნელ-ნელა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ ალექსი ვაჩაძე და ქეთევან შარანგე იყვნენ ჩვენი სტუმრები. კი ბატონო.